შენის დოკუმენტში თუ თქვენ სადმე ნახავთ ჩანაწერს იმასთან დაკავშირებით, რომ პარლამენტმა და პოლიტიკურმა ჯგუფებმა მათთვის გადაცემული უფლება არ განახორციელონ, მაშინ იქნება სწორი მათი შენიშვნა, მაგრამ ესეთი არწერია არსად პარლამენტში, იმიტომ არიან პოლიტიკური ჯგუფები წარმოდგენილი და იმიტომ ახორციელებენ ხალხის ნებას, რომ მათ იმსჯელონ კონკრეტულ საკითხებზე. თუმცა მე ვერ გეტყვით, ჯერ უნდა იყოს წარმოდგენილი კონკრეტული სია, მე ვერ გეტყვით როდის როგორ დავიწყებთ ამ პროცედურას. ეს არის პარლამენტი, სადაც კონსულტაციებით, მსჯელობით მიიღება გადაწყვეტილებები, ამიტომ მე წინასწარ ვერ გეტყვით როდის რა პროცედურა დაიწყება. კანონმდებლობით რაც აქვს კომიტეტს მინიჭებული უფლებამოსება, ჩვენ ამ ყველა პროცედურას დავწერთ. ვისგან მიიღეთ მოსაწვევი თქვენ თაკულოცნებას? ვისგან მიიღეთ? ყობახიძისგან თუ ბარიბაშვილისგან მიიღეთ მოსაწვევი? ან ჩვენი ინფორმაციით მიიღეთ პრემიერისგან და არ მიიღეთ ეზერაშვილისგან? არ მიგვიღია მოსაწვევი. არ დაგიკვირდეთ რომ პრემიერისგან მიიღეთ მოსაწვევი და არა პარტიის თავმჯდომარის? ასეთი ინფორმაცია. არასწორი ინფორმაციები გქონდათ. გუნდისგან მიიღეთ მოსაწვევი ყველამ და ჩვენ ერთმანეთს მოწვევები არ გჭირდება. გუნდი არის ერთიანი, სადაც ვიღებთ ერთიან გადაწყვეტილებას. გუნდს ყავს შესაბამისი ხელმძღვანელი თანამდებობის პირები და მათ აქვთ კონკრეტული ფუნქციები. ასე რომ კეზერაშვილისგან არ მიგვიღია მოსაწვევი. სალომე სამადეშვილმა თქვენ თუ იზიარებთ ეს პოზიციას და რამდენად ხო გითხარით? არ მომისმენია თქვენ კი მითხარით? არ ვიცი. არ მომისმენია განცხადება, არ მომისმენია განცხადება. ხავატო სალომეს, არ ვიცი რა საფუძვლები აქვს. ეს უნდა კითხოთ მას, მაგრამ მე არ მომისმენია განცხადება და ის რაც კონკრეტულად არ მომისმენია რა კონტექსში თქვა და რა თქვა. არასერიოზული იქნება კომენტარი. თუ ზოგადად არასერიოზულია ესეთი განცხადება თუ თქვა, არ ვიცი. შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერასთან დაკავშირებით ჩვენ ქართულ მოწმემ ბევრჯერ ვთქვით, რომ ნაციონალურ მოძრაობას მოუწევს ხელის მოწერა. ეს შეგიძლიათ ამოიღოთ ჩანაწერები. ამ ხალხის სიტყვას ფასი დიდი ხანია დაკარგული აქვს. მათ ჰქონდათ არაერთი განცხადება, რომ ისინი კონკრეტულ ნაბიჯს არ გადადგამდნენ და მოუწიათ გადადგმა, მოუწიათ მათი სიტყვების უკანწაღება. ასევე დამერწმუნეთ შესაბამის დროში მათ მოუწიათ იმ სიტყვების უკანწაღება, რომ ისინი ხელს არ აწერენ, მოაწერენ ხელს. საკმარისი დრო აქვთ ამ ხალხს, რომ ასევე შემოუერთნენ ამნისტიის კანონპროექტს, ისაც ჩვენ დავაინიციეთ. რაც შეეხება ცალკეულ პუნქტებზე ხელმოწერას, არ არსებობს ცალკეულ პუნქტებზე ხელმოწერის შესაძლებლობა, ან აწერთ დოკუმენტს, ან არ აწერთ, მაგრამ ამათ ნაციონალურ მოძრაობას აუცილებლად მოუწევს ხელმოწერას. ჩვენ ხომ ვამბობთ იმას, რომ ნაციონალურ მოძრაობას დესტრუქციის საშუალება არ მისცა არც ევროკავშირმა და არც ჩვენმა ამერიკელმა მეგობრებმა. ამ ჯგუფებს დესტრუქციის, დესტაბილიზაციის რესურსი არ აქვთ და მცდელობები რაც ექნებათ, ერთი რომ ქართული ოცნება და ჩვენი გუნდი და ხელისუფლება არ მისცემს მათ ამის საშუალებას და მეორე ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები არ აძლევენ ამის უფლებას. ეს იყო სწორედ შეთავაზება გირაოსთან დაკავშირებით და არ მისცეს იმ სცენარის განხორციელების შესაძლებლობა რაც სურდა და ესე იქნება ყოველჯერზე. ნაციონალურ მოძრაობას პერსპექტივა არ აქვს საუბარი. მოდი ბარემ, არ ვიცი, ვედების კანონპროექტზე საუბარია. მოდი ამოვწეროთ. ამოვწეროთ ხალხო, რა ჩემს. აი, კანონპროექტს რა აქვს? მაგალითად, ჩვენ ეკანონპროექტს. და რა? ვედების აუცილებლობა. ხაი
საგზავო მოძრაობის უსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი საზოგადოებისთვის არის აუცილებელი უსაფრთხოდ გადაადგილებისთვის იყოს შესაბამის მექანიზმები რა თქმა უნდა მაგრამ მე ვიდრე არ გავეცხოვი კონკრეტული ინიციატივას რაზეა საუბარი რა შესაძლო შემდგომ გავლენებს გამოიწვევს და როგორ მანამდე არ იქნება სწორი ჩემთან შევაფასო ეს პროექტი განვიხილავ თუ ჩვენ ეს პროექტი თუ ჩვენ დაგვეწერებია უსაფრთხო კომიტეტს მიმშველებთ რა თქმა უნდა მიხელმძღვანელებთ ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვის პრინციპს ეს იქნება ჩვენი სახელმძღვანელო და ვიხელმძღვანელებთ იმით რომ საგზაო მოძრაობის დროს უსაფრთხო ჩვენ მოქალაქეების მაქსიმალურად იყოს დაცული ამ მიმართულებით ქართულოცნების გუნდმა არაერთი ნაბიჯი გადადგით ბოლოს შეგიძლიათ გაიხსენოთ სასკოლო ექსკურსიების საკითხი როდესაც ჩვენ გავამკაცრეთ და დავარეგულირეთ მთელი რიგი საკითხები იმისთვის რომ ბავშვების და სხვა პირების უსაფრთხო გადაადგილება ყოფილიყო უზრუნველყოფილი აი ესეთი სასკოლო თუ სასწავლო ექსკურსიების ფარგლებში. ამიტომ ჩვენი გაცხადებული პოლიტიკა ეს არის. მოვისმენთ და ამის შემდგომ მიიღოთ კონკრეტული საკითხები. სასწავლო ექსკურსიების ფარგლებში. ამიტომ ჩვენი გაცხადებული პოლიტიკა ეს არის. მოვისმენთ და ამის შემდგომ მიიღოთ კონკრეტული საკითხები. სასწავლო ექსკურსიების ფარგლებში. ამიტომ ჩვენი გაცხადებული პოლიტიკა მიკროფონები დაწე. და უკვე გადასამდებია. მე მაჩორის ერთ-ერთი არის დაიყო თუ არა ადამიანები. მეები აქციის მონაწილეები. უკან, მეგობრები, რა გქონდა? მე თქვენ რა მოგინდა და შეიძლება შეგვიძლია. ნორმალური ჩვეულებრივი მოვლენა, როდესაც შესაძლებელია სტრასბურგის კონდეს მიიღოს კონკრეტული საქმის წარმოებაში, ეს იმას არნიშნავს, რომ აქ ვინმე არის მართალი ამ ეტაპზე. იქნება პროცესი წარმართული და ამ პროცესის შედეგად იქნება კონკრეტული უწყებების მხრიდან ის პოზიციები წარმოდგენილი, რა ფაქტებსაც ქონდა ადგილი და რა სამართლებრივი შეფასება შეიძლება მიეცეს. წინსწრებად მე არ დაგერ შევაფასებ, დაველოდოთ პროცესს და ამ პროცესის ფლობის შემდგომ გამოიკვეთება კონკრეტული საკითხი. ყველა საქართველოში აქვს კონსტიტუციით გარანტირებული უფლებები. შესაბამისად ყველას აქვს თავისუფალი გადაადგილების უფლება, ყველას აქვს სიტყვის და აზრის გამოხატვის თავისუფლება. ირაკლი კოლხაძის არ უსაუბრე იმაზე, რომ ვინმეს არ აქვს ეს უფლება, ვინმეს არ უნდა მიეცეს ამ უფლების რეალიზების შესაძლებლობა. ირაკლი კოლხაძემ თქვა ის, რომ ნებისმიერი უფლება, რომელიც შესაძლებელია უფრო მეტი სიკეთის შესაძლო დარღვის რისკებს შეიცავდეს, შესაძლებელია შეიზღუდოს გარკვეული ვადით, გარკვეული დროით, თუმცა ის, რომ ვინმეს ჩამოერთ თქვენ რატო არა გავიგე კაცო იმან რა თქვა ირაკლი კობახიძემ ზუსტად და მე რას გულისმოდა ირაკლი კობახიძის ნათქვამში რა იგულისხმებოდა მე ამას გეუბნებით ეს თქვენ გინდათ მიიღეთ მინდათ ნუ მიიღეთ ეს თქვენი არჩევანია და ნუ მისწორებთ იმას ირაკლი კობახიძემ რა თქვა და მე რას ამბობ ვიც ძალიან კარგად ვიცი თქვენ გონიათ რომ არ ვიცი ვინ რა თქვა ამიტომ ყველა ადამიანს კიდევ ერთხელ საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებული უფლება აქვს თავისუფალი გადაადგილების, სიტყვის და აზრის გამოხატვის თავისუფლების. ეს უფლებები არ არის აბსოლუტური. შესაძლებელია გარკვეული სიკეთეების, უფრო მეტი სამართლებრივი სიკეთის დაცვის მიზნით შეიზღუდოს. შეზღუდვადი გესმით ეს უფლება. ერთადერთი რასაც ვერ შეზღუდავ, ეს არის წამების აკრძალვა. არ შეიძლება ადამიანი აწამო იმ ლოგიკით, რომ უფრო სხვა უკეთესი სამართლებრივი სიკეთე დაიცვა. ეს არ შეიძლება და დაუშვებელია. სხვა უფლება, ჩემი თავისუფალი გადაადგილების უფლება, თქვენი სიტყვის შესაძლებელია დაექვემდებარო რომ შეზღუდვას. თუ კი ამითი უფრო დიდი საზოგადოებრივი ინტერესი შეიძლება იყოს დაცული. ირაკლი კობახიძის კონტექსტი იყო ეს და არა ის, რომ ვინმეს არ აქვს საკუთარი პოზიცია. ეს არის ჩემი პოზიცია. ეს არის ჩემი პოზიცია. თუ კი იქნება საფრთხე, ნახეთ, ჩვენ არ ვამოგთ იმას და არავინ არ იტყვის იმას, რომ კონსტიტუციით ვინმეს კონკრეტული თავისუფალი გადაადგილების უფლება არ აქვს. ყველას აქვს ეს უფლება. ეს უფლებები შეზღუდვადია, თუ კი არის მომეტებული საფრთხე, რისკი უფრო დიდი სამართლებრივი სიკეთის ხელყოფის. ესეთი შემთხვევა თუ იქნება, შესაძლებელია შეიზღუდოს. თუ ესეთ საკითხთან არ გვექნება საქმე, მაშინ არ შეიზღუდება. ვერ გეტყვით, იმიტომ რომ საგარეო მიმართულება არ არის, არ გქონია საკითხი მე შეიძლება ჩემ კოლეგებთან, ვერ გეტყვით ინფორმაციას, რასთან დაკავშირებითაც არ მაქვს
ეტალური საკითხი. არ მქონია, არ ვიცი ხა ხმაურიანი სადიყო და ასე შემდეგ. იმ პერიოდს დაემთხვა ეს როცა პრემიერი იყო და ბრუსელში და ამ შეხვედრების შემდეგ არ ვიცი, თქვენ თვითონაც ხდებით, რომ ერთ თვეში თუ ეწურებოდა ადამიანს უფლება მოსლება, არ ვიცი, ვერ შევა იმ შედობაში, რასთან დაკავშირებით სამხონე დეტალური ინფორმაცია. საგარეოს მიმართულებას რომ გითხოთ, უკეთესია და ისინი უფრო დეტალურად. ირაკლი კოპოხიძე, დავამთავროთ, დავამთავროთ, რაც მაგალითად ჩვენ ჩვენი ინფორმაცია ჩვენ ჩვენი ინფორმაცია ოცივნისაც ისაუბრა ბატონო ანრი და თქვა რომ თავარი თვალთხარი ასე რომ ვთქვა გიორგი გახარიას რომ შეარქვეს ეს სახელი არა გიორგი გახარიას ეკუთვნოდა რეალურად არამედ იკამელიას და ნაცნობ მრავობას რომელმაც შტურმი მიიტანეს პარლამენტზე რას ნიშნავს ეს ოპოზიციაში გამბობენ რომ ქართული ეთნები ახლა ცდილობს ნაციონალურ მოძრაობას და ირაკლი ესა გიორგი ისა გახარიას გადაავრალოს მთელი პასუხისმგებლობა. რატომ ავრალებს პასუხისმგებლობას და რატომ გადაგავს ნაციონალურ მოძრაობაზე და გახარიაზე, როცა ოცივნისი? რა საინტერესო ფენომენია, როგორ გამალებით ცდილობენ დაიცვან ოპოზიციის წარმომადგენელი ადამიანი, რომელსაც ეძახდნენ თვალთხარიას, რომელსაც ეძახდნენ, რომ ის იყო ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი. არ გიჩნდება შეკითხები, როგორ გამალებით ცდილობს ოპოზიციური ფლანგი, ყველა არა ალბათ, მაგრამ ძირითადი აქტორები, რომ დაიცვან გიორგი გახარია სამართლების შეფასებებში და სხვა შეფასებებში. არ ვიცი, ეს მათთან გიორგი გახარია. ეს მათთან გაარკვიეთ. დანარჩენი ხა რაც ითქვა, ამაზე მეტი მე რა გითხრა. მათ გახარიას პასუხისმგებლობა გადაგამარეს. პრემიერ-მინისტრის პასუხისმგებლობა. ირაკლი კობახიძე მისაუბრა სამიტების პასუხისმგებლობაზე და ეს თქვენთვის ცნობილია. საკუთარ პასუხისმგებლობაზე და კიდე სხვა პასუხისმგებლობაზე, ვინც სხვა პირებზე იყო გადანაწილებული. მეტი რა გითხრა. თავისი პასუხისმგებლობა არ არის, პასუხისმგებლობა არ არის. მიგვიყვა მასში, როდესაც ვიცით, რომ გახარიაც აქ იყო და ბახტაძეც აქ იყო პარლამენტში. კონკრეტულ თქვენ იცით ძალიან კარგად. თქვენ თუ გაინტერესებთ კონკრეტულად ვინ იყო პასუხისმგებელი პირი კონკრეტულად აი იმ პროცესებთან დაკავშირებით, ძალიან კარგად იცით თვითონ გიორგი გახარიასგანაც მასაც უთქვამს, რომ ის იყო პასუხისმგებელი პირი და თუ კი პასუხისმგებელი პირი ხარ კონკრეტულ საკითხზე, შესაბამისად პასუხისმგებლობაც არის შენ. თქვენ მოვისმინეთ არაერთი. ხო, მე მგონია რომ არასერიოზულია კიდე შევიდეთ ისეთ შეხვედრაში, სადაც ყველაფერი ნათელია, ყველამ საკუთარი პოზიცია დააფიქსირა და ითქვა. ტყუილი იყო ასევე ისიც, რომ გიორგი გახარიას ფრიდან ტყუილი, რომ თითქოს 20 ივნისის ღამეს პარლამენტის წევრები ვერ ნახეს და პარლამენტის წევრები არ იმყოფებოდნენ. რამდენი ტყუილზე უნდა იყოს პასუხი, რომ რამდენი ტყუილიც იქნება, იმდენი პასუხი იქნება მართალი რაც არის. მეც ჩემი სხვა კოლეგებიც უამრავი ქართული ოცნების ფრიდან მიმყოფებოდნენ პარლამენტის შენობაში და შესაბამისად ტყუილია, რომ თითქოს ვინმე შენობაში არ იყოს და ბევრი ესეთ ტყუილს როცა მოვისმენთ იქნება რა თქმა უნდა ადეკვატური პასუხი. ჩვენ პატივცემთ სახალხო დამცველის ინსტიტუტს. ნინო ლომჯარია არჩეული იქნა ქართული ოცნების ხმებით და ჩვენ დაუჭირეთ მხარი მის არჩევას იმისთვის, რომ ყოფილიყო ადამიანი, რომელსაც არანაირი კვეთა არ ექნებოდა ქართული ოცნების გუნდთან, მას განეხორციელებინა ადამიანის უფლებების დაცვაზე ზრუნვა. რაც შეეხება კონკრეტულ საკითხებს, რა თქმა უნდა არის გამოწვევები, არის პროგრესი ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით, მრავალი მიმართულებით. ჩვენ ამ საკითხს ახლა აქ ვერ გავშლით, კომიტეტის სტომაზე დაისვა შეკითხვები, მოვისმენთ ახლა ქაბატონის პასუხებს და იქნება ასევე რა თქმა უნდა შეფასებები იქნება რა თქმა უნდა ასევე პოლიტიკურიც უკვე პლენარულ სტომაზე. ამიტომ ჩვენ წლიდან წლამდე რეკომენდაციები რაც არის ხოლმე შემოთავაზებული ადამიანის უფლების დაცვის კუთხით, ვზრდით ამ რეკომენდაციების რაოდენობას, რომ უცხებებმა უფრო მეტად განახორციელონ ადამიანის უფლების დაცვა და ეს ტენდენცია შენარჩუნდება და გაგრძელდება. ბატონო, ახლა გეკითხები სამადაშვილი გადამაგორებინეთ რა? სამადაშვილი ვისგავს გადამაგორებინეთ რა? აუ შენ ქონდა სამადაშვილი გადამაგორებინე რა გეკითხები? მომე რა